Chris Marjuana Sana Pirozena Pisama Grisamushao Bihorcil de Basamshao Bismim Dinario Bis Procession, Dresakatolos, Region Ulgan Tarabisa, the Infrastructure is Ministries, Moad Gilem, Georgi Amashuk Almada, Sautomobilog, Zebis, the Berdamet is Taujdomarem, Vaja Panchulism, the Atualieres, Raigeg, Mebasamshao Bis Parglepsida, Rogorapas, Musahleoba Projects, Nahat Christina Slamazishuli Sujic. Project Romlis Girebulebats, Hutasos, that's Rametiatas, Larshi at Gans Jerky, the Warrior, Testotmets al Saitro, Chris Marjuana Sanapiros, the Samusha of Ismim Dinareba, Sakartolos Region Uligan with Arabisa, the Infrastructure Ministry, Spiral Mamuad Gilemda, South Omobilog Zebis Department is Tamjumare Moinahules, Project is Parklep Shukagan Hortel, that's Lisnaka, the Sats in Ardego Kana, Aris Motrobada, Zuli Deformire Bulibet on his Gedlis Demontaji, Amdrois Twiski Ahaliots, the Totmet Metriani, Napir Dam Tawik at Lism Sheneblobam Dinareops. საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტია, აქ ფაქტიურად 70-იანი წლების შემდეგ არ განხორციელებულა ნაპირსამაგრის სამუშაოები, დინარეს უკვე მთლიანად ჰქონდა გამორეცხილი სანაპირო ზოლი და საფრთხე ექნებოდა მაღალი ძაბვის ქვესადგურს. აქედან გამომდინარე დაჩქარებულ რეჟიმში მიდის სამუშაოები, დაახლოებით 34 მეტრზე ეწყობა დამცავი კედელი, რაც თავისუფლად დაიცავს ადიდების შემთხვევაში მიმდებარე ტერიტორიას, ქვის ადიდების შემთხვევაში. საპროექტო ღირებულება მისი დაახლოებით 500,000 ლარია. Როგორც პროექტის ავტორები განმარტავენ, აღნიშნული ობიექტი რუსთავის წყალმომარაგების სადგურს დაზიანებისგან დაიცავს, რომელიც რუსთავის მოსახლეობისთვის წყლის შეუფერხებელ მიწოდებას უზრუნველყოფს. ძალიან კარგი იქნება გენაცვლება, ძალიან კარგი. რაც კარგს გააკეთებენ, კარგი იქნება, რა თქმა უნდა. ძალიან სასიამოვნოა და მისასალმებელია, რომ ქალაქს კონდეს გაუმჯობესებული წყალმომარაგება. Ქრონიკის მარჯვენა სანაპიროს რეაბილიტაცია სახელმწიფო ბიუჯეტიდან ფინანსდება და ერთ თვეში დასრულდება. Quite მოსიარულეთა თვის განკუთვნილ ადგილებზე ავტომანქანების გაჩერება მოსახლეობას საფუძვლიან უკმაყოფილებას იწვევს. Ისევე როგორც საქართველოს ყველა ქალაქში ეს პრობლემა რუსთავის მოსახლეობასაც აწუხებს. Რუსთაველების შესაბამის უწყებებს საკითხის გადაწყვეტას თხოვენ, როგორი ადგილობრივი მოსახლეობის პოზიცია და რა მოთხოვნა აქვთ მათ შესაბამისი უწყების მიმართ სოფოცერცვაძე გიამბობთ. Ეს ქალაქის ერთ-ერთი ცენტრალური ქუჩაა. Მეგობრობის გამზირზე, სადაც მოქალაქეებისთვის ყველაზე საჭირო დაწესებულებებია განთავსებული, ფეხით გავლა თითქმის შეუძლებელია. Ქვეითად მოსიარულებს გადაადგილებაში ხალხს ტროტუარზე გაჩერებული ავტომანქანები უშლის. Არ შეიძლება მე ასე ვფიქრო მე არასტორია რა თქმა უნდა. Უნდა იყოს ნაპირზე, უნდა იყოს სადგომები სპეციალური. Სულ მაგას ავჩივით, ეზოებში, ტროტუარებზე გავლა შეუძლებელი არის ჩვენთვის. Ძალიან გადატვირთულია, ძალიან და ეს უნდა აიკრძალოს. სასიარულო ადგილი ფაქტიურად არ არის. აიკრძალოს ეს პატრულობა უნდა მოაგვაროს თვითონ. Მიუხედავად იმისა, რომ ქალაქში საგზაო ინფრასტრუქტურა მოწესრიგებულია და ავტომობილებისთვის გამოყოფილი ადგილებიც არსებობს, ავტომანქანების მფლობელები ტრანსპორტის გასაჩერებლად შესაბამის ადგილებს არ იყენებენ. Ტროტუარი იმისთვის არის, უნდა ისე იაროს ფეხით მოსიარულებლად. Არის იმისთვის განკუთვნილი ტრასა, სადაც იაროს მანქანა. Აუცილებლად უნდა ქონდეს ცალკე ადგილი, სადაც უნდა დააყენონ ეს მანქანები, ფიზიკურად ვერ გაივლის ადამიანი. Რუსთაველები ფიქრობენ, რომ პრობლემის გადასაჭრელად დამატებითი ადგილების მონიშნვა აუცილებელი, რაც შესაბამის კანონმა უნდა დაარეგულიროს. Ცხოველთა დამცველმა ორგანიზაციამ სახელწოდებით ცხოველთა მეგობრები დღეს რუსთავში ამ საკითხით დაინტერესებულ მოქალაქეებს საქმიანობის წლიური ანგარიში წარუდგინეს. ორგანიზაცია თითოეულ ადამიანს ცხოველთა მიმართ მეტი ჰუმანურობის გამოჩენას ხოს. Ცხოველთა უფლებების დამცველები ამ მხრივ რუსთავში არაერთი ღონისძიების განხორციელებას გეგმავენ. Მისმე სრულ შეძლო მოსვლა, მაგრამ როგორც ვარაუდები, მოვიდა მხოლოდ ცხოველთა მოყვარულთა საზოგადოება და ამ ადამიანებთან გვიწევს ჩვენ ძირითადად ურთიერთობა და ჩვენი ორგანიზაცია ფინანსურად ასეთი ადამიანების მხრებზე დგას და ამიტომ მათ ანგარიში ჩავაბარეთ, რა გავაკეთეთ მთელი წლის განმავლობაში. Მოვთურამ შენიშნები იყო მოვისმინეთ. ვისაუბრეთ მოკლედ თავშესაფრის აშენებაზე, მაგრამ თავშესაფარი რეალურად საქართველოში არ იმუშავებს. ამიტომ ერთადერთი რეალური გზა რომ შემცირდეს ქუჩის ცხოველები, ეს არის სტერილიზაცია, კასტრაცია და დღესვე უნდა დაიწყოს ეს, მე ვფიქრობ და ვაპირებთ აქტიურად ვიმუშაოთ ხელმძღვანელობასთან ქალაქის. Მარნეულის მუნიციპალიტეტში თანამედროვე სტანდარტების შესაბამისი ბიბლიოთეკის მშენებლობა მიმდინარეობს. Სამშენებლო სამუშაოები უკვე დაწყებულია, რომლის ღირებულებაც 323,000 ლარში ადგენს. Მშენებლობა უკვე ერთი თვე აქტიურად მიმდინარეობს და წლის ბოლოს დასრულდება.
მიმდინარეობს ეს არის ბიბლიოთეკის მშენებლობა, შენობა არის ორსართულიანი, სავარაუდო ღირებულება არის ღირებულებით 323,000 ლარი, სამუშაოებს ასრულებს ტენდერში გამარჯვებული კომპანია შეპესი ალგეთი. შენობის ტიპი არის კარკასურ მონოლითური მართკუთხა ფორმის, რომელიც სუბექტური კონსტრუქციებით ეს ბიბლიოთეკა, ეს ორსართულიანი შენობა და სამუშაოები დასრულდება წლის ბოლოს. Რუსთავში ყოვლადწმინდა ღვთისმშობლის მირომდინარე ხატისასლი უმილენიე ჩამოაბრძანეს. ეს მირომდინარე ხატისასლია, რომელზეც წმინდა სერაფიმ საროველი ლოცულობდა. აღნიშნულთან დაკავშირებით საზეიმო ღვთისმსახურება დღეს ვახტანგ გორგასლის სახელობის ტაძარში მეუფე იოანე მცხოვრებლებთან ერთად აღავლინა. სასწაულმოქმედი ხატისასლი, რომელზეც წმინდა სერაფიმ საროველი ლოცულობდა, რუსთავის ვახტანგ გორგასალის საკათედრო ტაძარში გუშინ ჩამოაბრძანეს. ხატის ჩამობრძანება სამღვდელობა მრევლთან ერთად შეხვდა. აღნიშნულთან დაკავშირებით კი საზეიმო ღვთისმსახურება დღეს მეუფე იოანემ ეპარქიის მამებთან ერთად აღავლინა. კიდე ერთი მოწმობა იმისა, რომ უფალს სადაც უნდა იქ მოქმედებს და სასწაულს ახდენს, რომ მისის არ არის არასოდეს საზღვარი. Арс етнікури, арс політикури, арс адміністрацій аранайр. Уфали ყოველგან ასის უფებს და ქრისტიანებს ფაქტია, თო ეს სასწაულმოქმედება ცოცხალი ღმერთისა ერთმანეთს გაუზიარონ. ერთად გავიხაროთ. ეს ხატი მოაბრძანეს ცოტა ხნის წინ გაზაფხულზე იყო ჰავაის კუნძულებიდან მოაბრძანეს ივერის ღვთისმშობლის ხატი მირომდინარე ეს ამერიკის ერთ-ერთი სტატია. დღეს რუსეთიდან მოაბრძანდა ჩვენთან ცნობილის დიდი სავანე, მამოს შეფემ საროველის მიერ აგებული მისი კურთხევით და აიქ ეს ხატი იმ ხატის ასლია, რომელიც ინაში მამოს შეფემ ლოცულობდა და აი მირომდინარე გახდა ეს ხატი თვითონ მადლის მოქმედებით. ჩვენ მადლობთ უფალს, ეს ყველაფერი ნიშანი იმისა, რომ უფალი არ ივიწყოს ჩვენ ქვეყანას. ჩვენთან მრავალსასწაულები ხდება, მაგრამ ჩვენ გვიხარია, როცა სხვა ქვეყნებში, სხვა ერებში ხდება. ჩვენი ერთობა ამით იკრება და ჩვენ ერთად უფას ვადიდებთ. მირომდინარე ხატს უკვე 16 წელია მირონისთვის. მისი სახელი განთქმულია მთელს მართლმადიდებლურ სამყაროში. სასწაულმოქმედი ხატი იმ ქალაქიდან არის, სადაც წმინდა სერაფიმ საროველი დაიბადა. ხატს მოვლილი აქვს საბერძნეთი, რუმინეთი, ბულგარეთი და სხვა მართლმადიდებლური ქვეყნები. საქართველოში კი პირველადაა ჩამობრძანებული. ხატთან ერთად მამები ქვეყანაში 3 დეკემბერს ჩამოვიდნენ და თითქმის ყველა ეპარქიაში იმყოფებოდნენ. ჩვენ საქართველოში ბორჯომის მიტროპოლიტ მეუფე სერაფიმეს ლოცვაკურთხევით ჩამოვედით. როდესაც ჩვენ აქ მოვდიოდით, ვფიქრობდით 10 დღის განმავლობაში გაჩერებას. თუმცა უკვე თვეზე მეტია საქართველოში ვიმყოფებით. უკვე მოვიარეთ სხვადასხვა ეპარქია და მრევლ საშუალება ჰქონდა სერაფიმ საროველის ყოლაწმინდა ღვთისმშობლის ხატი მოელოცა. ერთი კვირის წინ ვსტუმრობდით საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს. ვფიქრობთ, რომ საქართველოდან ერთი კვირის შემდეგ გავემგზავრებით. სასწაულმოქმედი ხატი რუსთავის შემდეგ მარნეულის ეპარქიაში დაბრძანდება. რუსთაველ მომლოცველებს კი ხატის მოლოცვა ხვალდილამდე შეეძლებათ. ხატის შესახებ დეტალური ინფორმაცია შეგიძლიათ ჩვენი ფეისბუქის გვერდზე იხილოთ. გამოშვება სპორტის ახლებით განვაგრძობთ. საკალათბურთო სუპერლიგის ყველა ვარსკვლავის მატჩისთვის მონაწილეთა შერჩევა დაიწყო. ოლსტარის მატჩი აქცია, რომელსაც ტრადიციულად ჩატენებისა და სამქულიანი სროლების კონკურსებით ახლავს 31 იანვარს გამართება. გამოკითხვაში, რომელიც სუპერლიგის ოფიციალურ ვებგვერდზე დღეს დაიწყო, ხუთი რუსთაველი კალათბურთელი იღებს მონაწილეობას. ეს ტურნირი ყოველ წელიწად სტარდება. ვლინდება საუკეთესო მოთამაშეები საქართველოს ჩემპიონატიდან და ძალიან მოხარულები ვართ ჩვენი გუნდიდან. ხუთი მოთამაშე იღებს მონაწილეობას ყველა ვარსკვლავში. შაშან როგორც გახსოვთ, არ ჩატარდა ყველა ვარსკვლავი და მართლა ძალიან ეფექტური იყო და ლამაზი სანახაობა იყო. მატჩი აქცია არის. ყველა ვარსკვლავის მატჩი 31 იანვარს თბილისის მოლში. და მოუწოდებ ყველა რუსთაველს და არამარტო რუსთაველს, რომ მოგცენ ხმა და გულშემატკივრონ. ხვალსტრაფ ჭადრაკში ჩემპიონატი გამართება. შეჯიბრში მონაწილეობას რუსთავის მასშტაბით ნახევარფინალში გამარჯვებული 16 მოჭადრაკე მიიღებს. ჩემპიონატს ხვალ რუსთავის საჭადრაკო კლუბი 13 საათიდან უმასპინძლებს. ყველაზე ძლიერ შემოდგენლობას მივაღწევთ, იმიტომ რომ ქალაქის პირველობასთან შედარებით და რაპიდთან შედარებით ბლიჩი ყველაზე ძლიერი შედეგი შემოდგენლობა მიიღებს მონაწილეობას, ასე რომ ყველა რუსთაველ მოჭადრაკეს მოყვარულს ვიწევთ ხოლმე კლუბში პირველ საათზე იწყება ქალაქის პირველობა ბლიცი. სანახაობრივი იქნება, იმიტომ რომ 5 წუთში უნდა მორჩეს პარტიები, იმიტომ რომ ძალიან სწრაფი ელვისებური ჭადრაკი იქნება.
გამოშვებას უცხოეთი სიახლეებით განვაგრძობთ. Დაუწესდება თუ არა ახალი სანქციები ირანს, დიდი ბრიტანეთი და შეერთებული შტატები ირანისთვის ბირთვული პროგრამის გამო სანქციების დაწესების წინააღმდეგი არიან. ერთობლივ პრესკონფერენციაზე ბარაკ ობამამ და დევიდ კემერონმა შეერთებული შტატების კონგრეს ახალი ინიციატივის მიღებისგან თავის შეკავებისკენ მოუწოდეს. ლიდერები მიიჩნევენ, რომ შეზღუდვების დაწესებამ შესაძლოა ბირთვულ საკითხზე მოლაპარაკებების პროცესი ჩაშალოს. კონგრესის მიერ ახალი სანქციების დამტკიცების შემთხვევაში ბარაკ ობამამ გადაწყვეტილებას ვეტოს დაადებს. ნახევარსაუკუნოვანი ემბარგოს შემდეგ ამერიკის შეერთებული შტატები კუბას სანქციებს უხსნის. ორ ქვეყანას შორის შეღავათები სამგზავრო, სავაჭრო და ფინანსურ სფეროებს შეეხება. კანონი დღეიდან ამოქმედა. ახალი წესების თანახმად შეერთებული შტატების მოქალაქეებს კუბაში ოჯახებით მოგზაურობა, ასევე საგანმანათლებლო და რელიგიური მიზნებით სტუმრობა შეეძლებათ. შეერთებული შტატების ავიახაზები კუბაში ფრენებს ჰიუსტონიდან, ნიუ-იორკიდან და ნიუ-ჯერსიდან განახორციელებენ. ვაშინგტონმა გადაწყვეტილება კუბის ხელისუფლების მიერ პოლიტიკური პატიმრების გათავისუფლება ლების შემდეგ მიიღო. საპროტესტო აქციები პაკისტანში აქცია პოლიციასთან დაპირისპირებაში გადაიზარდა. ისინი ფრანგული ჟურნალის შარლის გარეკანზე გამოსახულ კარიკატურებს აპროტესტებდნენ. ისინი პოლიციას წინააღმდეგობას უწევდნენ და წესრიგს არღვევდნენ. სამართალდამცველებმა რამდენიმე მოქალაქე დააკავა, არიან დაშავებულებიც, მათ შორის ერთ-ერთი ჟურნალისტია. გამოშვების ბოლოს გავიგოთ, როგორი ამინდია მოსალოდნელი ხვალჩვენს რეგიონში. Ისეთი სულ ეს გახდა ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მე მომავალ შეხვედრამდე გემშვიდობებით, ნახვამდის.